Saham și dobisa, etershia, solidarobis drot, TV8-se, da, gata, se mazga uzgobi me, David Ahlediani. Ჩვენი დღევანდელი სტუმრები არიან პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის პოლიცაბჭოს წევრი ნატა არღულიანი და საერთაშორისო ურთიერთობათა დოქტორი პუბლიცისტი დიტო ჩუბინიძე. Მოგესალმებით, მადლობა რომ მონაწილეობთ დღეს გადაცემაში. დღის თემა ალბათ მორიგი აგრესია ნარევი გზავნილი კიევიდან, კიევის რეჟიმის წარმომადგენელი დავით არახამია მოუწოდებს საქართველოს, რომ განათავისუფლონ მიხეილ სააკაშვილი, ხელისუფლებას მოუწოდებს განათავისუფლონ მიხეილ სააკაშვილი და ასევე შეწყდეს პირდაპირი ფრენები საქართველოსა და რუსეთს შორის. Და ნუ შემდეგ ამისა, მხოლოდ ამ ამის განხორციელების შემდეგ კიევი მზად არის აღადგინოს საქართველოსთან სრულმასშტაბიანი ურთიერთობები, თუმცა რას ნიშნავს ეს? Კონკრეტული პირის, აი ამ დავით არახამიას მიერ გაკეთებული ესეთი განცხადება არის პირდაპირ ჩარევა ჩვენს საშინაო საქმეებში, საქართველოს საშინაო საქმეებში, უკრაინაში, კიევში მჯდომი ხელისუფლების ერთ-ერთი წარმომადგენელი ჩვენ გვეუბნება, რომ და ჭკუას გვარიგებს, რომ შევწყვიტოთ რუსებთან პირდაპირი ავიამიმოსვლა. Და გარდა ამისა, გამანთავისუფლოთ მიხეილ სააკაშვილი. Კაპიტონ ნატა, თქვენგან დავიწყებ. Როგორ შეაფასებდით ამ განცხადებას? Ეს არ არის პირველი. Არაერთი გვსმენია მთელი ამ ორი წლის განმავლობაში უკრაინის ხელისუფლებიდან. Რა უნდათ მათ? Მიუხედავად იმისა, რომ უკრაინასა და რუსეთს შორის ამდენი ხანია გრძელდება საომარი მოქმედებები, ისინი ცდილობენ, უკრაინელები, უკრაინის ხელისუფლება, რომ რაღაცნაირად საქართველო ჩაითრიონ ამ დაძაბულობაში. Ჩვენ, როგორც ცალკე მდგომ სუვერენულ ქვეყანას, გვაქვს ჩვენი პოლიტიკა, ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, თუმცა ისინი ცდილობენ აი ასეთი იმპერატიული პრინციპში უტიფარი განცხადებებით თავს მოგვახვიონ მათთვის მისაღები აი ესეთი საწადელი პოლიტიკა ჩვენსა და რუსეთს შორის. თქვენი შეფასება იქნება საინტერესო. Მოგესალმებით ბატონო დავით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. Ბოლოცავ დიდი მარხვისთვის წინა კვირა, დღეს ყველიერია ეს კვირა და გამძლეობას უსურებ ჩვენ ქრისტიან მართლმადიდებელ ქართველებს. ბატონო დავით, ურთულესი პერიოდია, როცა ეს განეწარი არახამია ჩვენ გვარიგებს ჭკუას. არახამია, რომელიც უნდა იყოს პირიქით მოთხოვნ აქ ჩამოსაყვანი და კანონის სრული სიმკაცრე უნდა ისაჯოს. Როგორ იღებს ხმას და კიდევ აქეთ ჩვენი ქვეყნის გამანადგურებელი, ჩვენი ვაჟკაცების გამაუბედურებელი და რეკეტიორის დაცვას გინდა ადეიშვილი თქვა და გინდა სააკაშვილი თქვა. Როგორ ბედავს ჯერ კანონის წინაშე არ უგია პასუხი სააკაშვილს და იმის მოთხოვნას, რომ გავანთავისუფლოთ სააკაშვილს. Რატო დანაშაულები არ აქვს და კარგი ცხრაწელი ჰქონდა ჩვენ? Თუ ადეიშვილი იყო კარგი და ეს სისხლძღვრები არ ქონდა აქციებზე და მისი იმის, როცა იყო მინისტრი საქართველოს, ჩვენი ვაჟკაცები შავები არ ჩააცვა მათ შობლებს, საქართველოში მაცხოვრებელ ჩვენს დედებს. Ჩვენ რამეს ვიგონებთ? Და რამე მათი უნდა დაკვეთები უნდა ვასრულოთ არახამიას შეკვეთით, რაც მოუნდება და კიდევ სანქციებს შეუერთეთ. Ანუ სამი მოთხოვნა აქვს ვაჟ ბატონს. აქეთ ჩამობრძანდი და პირიქით, პირიქით შენც უნდა აგო მათ დამნაშავ კრიმინალებთან ერთად პასუხი და უმკაცრესად უნდა დაისაჯო დიახ, შენც არახამია გამყიდველო, რომელსაც ქართულის მხოლოდ გვარი გაქვს შერჩენილი და სხვა არაფერი. ყველანაირად უკვე უღირსი გახდი და რის ფასად აკეთე ყველაფერს? ეს მილიონები კი ისევე გასაგებია, მაგრამ უფალთან როგორ წარსდგები, იმას არ ფიქრო? Რას მიქვია ბუნდესტაგში ევროპარლამენტარა, ჩვენ რომ მივმართოთ იმის მაგიერ, ჩვენ რომ მთავრობამ როგორც გააკეთა სწორი ნაბიჯი, რომ ეს დამნაშავე იყოს პასუხის სრულ სიმკაცრი დასჭირი და აქეთ ჩვენ გადმოგვეციტო, კიდევ პრეტენზია გაქვს, რომ როგორ ვბედავთ ჩვენ ხმის ამოღებას და რა ვქნათ ახლა? ნაცებს უგოროთ კოჭი გვარამია მელიას იმით ტანდემში, თუ როგორ რა თქვენი ამბავი?
arahamia, deci uze uare, de sacru se uare si harșen, ki mașin. Ari Havishen, Mataneptat, Gunchi Magram, Dresrom Gihureb, Tven Revanșitrom Mohvitet, Uaresik, Nebikidev, Ta Satsodavi Ucrainei, Halhis, Oret, Kvenigane, Ceniais, Tvengan Moscovili Sasaklau, Ucrainas, Europa de America, Sparta Cerit, Ratsak, Dresurati. Meu picrobrom, Chuen Zalian, Ara Suverenul, Kvenigane, Dagui, Kvamene, Chuen Dasavlil, Chuen Vitom. Strategiul cu ernebi, dar a gătitis cnevit cu acea obrebian. Vitom ce ne-a vartat, dar nu știu de ce. Să acasuli dar a chamia da de ișule bide, să cu arelize bide. Și nici care a vătăt mulele bi. Mira bișule de și nici mizarian. Ola erti casta. Națiunile vinci cu ezondere, drept cu la Ucraina și era tot mai avut ce în Europa și se care gurt drept gag, eta tormet listauze, patern ma premier ministru, a cam de vinuș de hels, la analogie uri motovnit, vitom democratiul, da, vitom tavi suplizm, gaga de bulebi, ce si scos pe lep, era tot mai avut leven, ce în era tot mai aris, mace, ca nu strul sim cațre. Mire nebul de ratomarari, anisi, dașjadi, ce-i cartul ers, argua, chimis motroni supleba, sa cartul osmos ahleobas, argua, chimis motroni supleba, rana e nimegobrebi, hartcoen, da, me, martla micuis, roden de unde a vicot, titis knevis regim și, da, salpe zero, ardu, iubit, amas, tu e de veria, zred. Are kneba este cu enratski, da, taras sotes. Sa cartul osmos ahleoba. Și eu am pus supleba, am chamat meuli, situi stavi supleba rana, situi stavi supleba, am taurubași, rasat zgindat, imi zgaga teba, aizule, targamova, tormet, elicad mačuen, natel, o, surati dagoina, haro, sakartul, tu si aravinar, arzo, deci ce interese, bis tam celi aravinar, aguartu, mami sahelis, da, erovne bazda, roman sakartul, zev, da, ce, cartulebi, cartulebi zgare, și tu rogorum, da, tam atroios. Mă martla verhutebi, cola perși, cuț hedaven, rască argi kete basa cartoloși, pirikit. Mă miosal mi ce-i taro bizam nabic, talian argi, o taguiane boli tumca, madloba, mistuis ce-i taro bazu, amu i reshma, rogorci, canada, mihnero, ce-i, Europa, izum haha de boli, da, Europa, arape sarfșu, siniare, ce-i tan, agent e bademo, solebre, ce-i cu eris, suverenitate, izdam solebre, era pirikit, ce-i cu eris, gamana. Casa nadgure blad ariane sa agente biac moseul, taiventi mesame sectorul chatulit. Uite ce mi-i monahazie sa ariu arana irie sa arasul de barat smas sa sa dilia, ca mi-i albat puliga de uho de tole, raga ihla ga axen dar oi sami motona, cam de mesame celi omidis, da, cam de raspicrob de sara hamia. Ca sa gebie. Argit, da princip și ai patondit tot, cuentan gadmoval, tithuit. Es mati motxona, nu ce nahet, tam holod arahamia arari, mas aqua, es radas aseve deputati Gonchyarenko, etavkariani ahalgazda biciropavt, da meseti citata ari, misi ganzxadebidan. Pasuhi sakartvelos khelisuflebas mevar Aleko Gonchyarenko, nu akhla es natsionalur talgaze emotsiebze tamashobs akhla Aleko Gonchyarenko Odesidan. Da minda gipasukhot ambobs. Sakartvelosa da Ucrainei surtiertobis normalizebistvis qualaperi martiva da saciroa rom kartvelma khalkhma romelit chven zalian guiqvars sabolod moishoros khalkhi vints rusettan plirchia radgan sakartvelo rusetisgan ukrainaze aranaklep dazaralebulia kveqnis 20% okupirebulia da chven ertat unda gavanadgurot es imperia nu gasagebia rom guliskhumts rusets da ekhla akats ikveteba rom iseni chvens საშინაო საქმეებში ყოფენ ცხვირს და ეს ყველაფერი დაიწყო საიდან, როდესაც ზურა ბადეიშვილი გამოჩნდა ბუნდესტაგის საპატიო სტუმართა ლოჟაში და მანამდე ის ასევე იყო არაერთხელ შემჩნეული ევროკომისიის თუ ევროპარლამენტის, მოკლედ ევროკავშირის სათაო ოფისებში, ბრიუსელში, საკმაოდ ინტენსიობით სტუმრობდა ამ უწყებებს. Თქვენ როგორ ფიქრობთ? Ნუ ეხლა ისიც ვიცით აი ეს გამოხმაურება, რასაც მოყვა საქართველოს ხელისუფლების მხრიდან დადგა მოთხოვნა ექსტრადირებასთან დაკავშირებით, აი ყველა ამ პირის, ვინც სააკაშვილის ხელისუფლების დროს გასამართლებულიც იყო და დღემდე არის მათზე საქმეები აღძრული. Ის რომ დაგვიანებულია, ესეც აშკარა, მაგრამ რა უშლიდა ხელს ხელისუფლებას, რომ ეს მოთხოვნები უფრო ადრე წაეყენებია ოფიციალური კიევისთვის. Ამის ყველანაირი საფუძველი იყო. Გამოგვიგდეს, გამოგვიბუნძულეს ელჩი კიევიდან, რომელიც
bolo momentamde iqo sva elchebtan sheda sva elchebisgan ganskhovebit darcha bolomde, rodesats daiqo uge Kievis Kievze ierishi iqo printsipshi datsqebuli. Bombeboda Kiev. Ki, nu mere sva temaa uge gamoiqvanes gagatsies es jarebi rusetman tavi shenaertebi da ase shemdeg. Magram sakartvelom aseve gauzia procentulat qvelaze meti dakhmareba Ucrainas. Nu, ჩვენი სიდიდიდან გამომდინარე პროცენტულად. Შევიფარეთ მათი ესლტოლვილები, დევნილები, პენსიას ურიგებდით აქ 400 ლარამდე. Ანუ თუ კი რაიმე შეიძლებოდა ყველაფერი გავაკეთეთ. Ამ თავად უკრაინელი რეაქციონერი დეპუტატების მხრიდან მოწოდებების შემდეგ ელექტროგენერატორებიც კი გააგზავნეს. Ჩვენთან მუნიციპალიტეტებმა. Ei bine, 12 ერთეული. Როგორ დაიწყო ამ ყველაფრის ჩამოთვლა? Დიდი ელექტროგენერატორი. Კი, არის თუ არა ეს უმადურობა, ეს ერთი, მაგრამ თავარი კითხვა და შინაარსი კითხვის არის იმაში, რატომ არ დააყენა საქართველოს ხელისუფლებამ საკითხი, რომ უფრო ადრე მომხდარიყო ამ პირების ექსტრადიცია. Მოგესალმებით, ბატონ დავით, მიესალმებით ჩვენ ძირფას ტელემაღურებელს დიდი პატივის შემით. Amis, tawari mizezi, rasa s-a spus, tese, ha, principii, baton, da, tu erați ceamua galibe, tese, ari se ritoricul și egitua. Principii, mi-a se mimacini, a esma gram. Izrați ușli, da, hel, sa iam mothovni, da, ne vas romesc, care ți-l vede, sa spite, bi gadmo ecat. Amas ușli, da, hel, sco habitația, pirul elixi, te tsota tamogoare obisa, kitri samba vici, coac, memgoni, tsota tamogoare obisa, samba vici, co magram, memihari, arom tamogoare obam, sa catulos, heli suplima și bolos, da, bolos, gaiuța. Mă gândeam că probabil ვიქნები, თუ ქართული სპეცსამსახურები შეასრულებენ თავიანთ პირდაპირ დანიშნულებას და მისიას, და როგორც მე სხვა სიტუები არ მემეტება, როგორც ეიხმანი ჩამოათრიეს 1961 წელს არგენტინიდან მოსადმა და ებრაულმა სპეცსამსახურებმა, აი ამ ჰოლოკოსტის ერთ-ერთი შემოქმედი და დასაჯეს და დასაჯეს და ჩამოაღჩვეს ისა, რა ქვია, თელავივში, აი სწორედ ისე ჩამოათრევენ ადეიშვილს და გია ლორთქიფანიძე საქართველოში და აი ამ გარეწავს კიდე ეს თავისი ეროვნება და ნუ ქართული შეფერილობის ქართული შეფერილობისა კი არის მისი გვარი, მაგრამ ეს აფსუა არის, თუ ქართველია თუ ვინ არის, ეს კიდე გასაგებია და აი ჩემ და უნებურად მახსენდება ჩვენი სულნათი აკაკი წერეთლის ცნობილი, რო იტყვიან, ამოხდომა შეჭრელო გველო რამ შეგაძულა შენ საქართველოო რა. აი ეს არახამიაზი აქვს და მისთანა ნაძირალებზე დაწერილი. ახლა როგორ ეს არ არის ქართველი პირდაპირ გეუბნებით, ეს ისეთივე ქართველი არის ახლა როგორც მაგალითად აფხაზეთში, რო აფხაზეთის ომის დროს ქართული გვარსახელის მქონე ადამიანები ქართველებს ხოცავდნენ და ეს არის უბედურება უკრაინელი ხალხის, ბატონ დავით, ეს არის უკრაინელი ხალხის ტრაგედია და მე ღრმად მწამს ვიფასო მეგობრებო, თორე აგერ მე და აგერ თქვენ მოვა დრო ძალიან მალე და როგორც ცრუ დიმიტრი ჩატენეს მოსკოვში ზარბაზანში და გაისროლეს პოლონეთისკენ, აი ზუსტად ისე ჩატენიან მამაცი უკრაინელები არახამიას და მისთანა გარეწრებს და ზელენსკის და მთელმის ხროვას ზარბაზანში და გაისვრიან ან ისრაელის მიმართულებით და ან პოლონეთის მიმართულებით. ეს ასე იქნება. ასე იქნება და რაც უფრო მალე გააკეთებს ამას მამაცი უკრაინელი ხალხი და რაც უფრო მალე დამთავრდება ეს უბედურება უკრაინაში, მით უფრო უკეთესი უკრაინისთვის და მით უფრო დაწყნარდება ეს ქვეყანაც და ჩვენც მშვიდად ვიქნებით, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ესე იგი კიევში მოკალათებულია, კიევში შეიქმნა უკვე გველების ბუდე, თუ შეიძლება ასე ითქვას, ესენი არიან საქართველოს მტრები, ყველანაირად ცდილობენ, რომ ეს უბედური ქვეყანა ჩაითრიონ ამ უბედურებაში, ამ საშინელებაში, არავით არის ესე იგი ჩვენი ემოციური დამოკიდებულება, ჩვენი მხრიდან გაღებული ამდენი სიკეთე, აი მივიღეთ თქვენ როგორც ბძანეთ ამდენი უკრაინელი, დავაპურეთ, აი მართლა ვაჟა-ფშაველას ჰაოს ქართლოსი მახსენდება იმ მირონცხებულის და სულგანათლებულის, რომ
Aramin ჩვენ მოკლედ ესე იგი ამაგიდა პატივისცემა და სიყვარული არ დაგვიფასა მოკლედ და ეს არამც და არამც არ ეხება უკრაინელ ხალხს, ეს ეხება ისევ და ისევ იმ გველების ბუდეს, რომელსაც წარმოადგენს აი ეს რეზნიკოვები და აი ახლა თქვენ რომ ალეკო რა გვარია ისა კონჩარენკო. ხო, მე ალეკო ელისაშვილი მეგონა უცბად ისე დაიწყეთ თქვენ. მე ვიგრე ალეკო ელისაშვილმა ხო არ მოგწერა იქიდან რა იბეთქო და არა უშავს ახლა მაგას ხო და ერთი თვით ეს საუბრად იყო იქ წასული ეს ელისაშვილი ცნობილი და მე იმაში კაბინეტებში იღებდნენ ჯაველინებთან ერთად სურათებს და მე დაამთავრეს ომი 4 დღეში ჩამოვიდნენ გაიმარჯვეს და ნუ აკ მოკლედ სასაც სამარცხვინო სამარცხვინო და მე მოუწოდებ ჩვენ ჯიფას ქართულ სპეცსამსახურებს და მათ უფროსებს რომ განებონ თავი ამ სახინგლეების გახსნას და აი ამათ მიხედონ ამ გარეწრებს და ჩამოათხრიონ ჩამოათხრიონ საქართველოსში ჩამოათხრიონ პირდაპირ ან რა იცი თქვენ რაც უნდა გააკეთოთ აი საქართველოს მტრები და საქართველოს მტრების ბუნაგი ეს გველების ბუდე უნდა დაიშალოს კიევში რა და ესენი უნდა გასამართლდნენ ყველანი მე დარწმუნებული ვარ კიდევ ერთხელ გეუბნებით რომ მამაცი უკრაინელი ხალხი აი ამ მტრებს ესენი არიან უცხო ქვეყნის აგენტები ყველანი მოიყვანეს სპეციალურად 2014 წელს იმისთვის რომ დაეღუპათ ამოდენა ქვეყანა ამოდენა პოტენციის ქვეყანა ასეთი შესაძლებლობების ქვეყანა ეს ულამაზესი ახალგაზრდა ნაცია რომელიც სულ რაღაც დამოუკიდებლობის დამოუკიდებელ ერად ჩამოყალიბების თვითობის სადღაც 300 წელს ითვლის და განადგურეს კიდევაც ფაქტობრივად ეს არის უდიდესი ტრაგედია ამ ხალხის და ეხა თქვენ ხო წარმოგიდგენიათ ქალბატონ ნატათა ბატონ დავით ესენი ჩვენ რას გვიზამენ ჩვენ რას გვიზამენ 10 მილიონზე მეტი დევნილი ყავს უკრაინას და პატარა საქართველო 2 მილიონი ქართველიც არ არის დარჩენილი საქართველოში დღეს და ჩვენ რას გვიზამენ ესენი ეს გარეწრები ეს გარეწრები და ეს გეი კლუბის დირექტორი კიდე ისა რა ქვია ეს არახამი აქ ჩქუას გვასწავლის ჩვენ ახლა რა ეს გარეწრები და ამა ძალიან კარგად იციან და ამიტომ მე მივმართავ ქართულ სპეცსამსახურებს ძირფასო ქართველო ესე ჰაბიტუსი და კონსტიტუციით ისე გვარან ერთმანეთს ხანდახან გვარები მერევა არახამია გვასალია გვარამია ანუ რომელია ვეღარ ვიცი თან გვარან ერთმანეთს ერთია ესა კაცო პატრონი ყავთ ერთი ერთი ყავთ პატრონი ერთია სცენარი, ერთია დირექტივა, ერთი და იმავე ხალხისგან იღებენ ფულს. აქ ფულის ამბავია ყველაფერი. ამათ სამშობლოს წინაშე კი ამათი სამშობლო არის ცერეუ. ცერეუს წინაშე აქვთ ამათ პიცი დადებული. საქართველოს წინაშე კი არ აქვთ პიცი დადებული. ამიტომ ასრულებენ ცერეუს ინსტრუქციებს და მათ დირექტივებს. როგორც კი რაიმე გაუჭირდებათ, გაიქცევიან მაშინვე იქ ამერიკელებთან და არიან მათ ფეხქვეშ გაგორებული. იმათ განღებულობენ პირდაპირ. ეს ზელენსკი არის მაგათი, რომ იყვიან აი პოლიტიკური ვირთხა, რომელიც შეაგზავნეს და დაღუპეს ამოდენა ქვეყანა. ელემენტარულად თავმოყარეობის საკითხი ახლა. მე არ ვიცი უკრაინელები გაიგონებენ თუ არა ჩემი აზრით მართალ სიტყვას, მაგრამ როგორც მე ვიცი უკრაინის მოსახლეობის მხოლოდ 0.2%-ია ეთნიკური ებრაელი და უკრაინის რადაში 58%-ზე მეტი არის ეთნიკური ებრაელი. კი, მაგრამ არ აქვს ხვენიათ უკრაინელებო, კაცო, რა უბედურებაა ეს? რა უბედურებაა? მე კი არა ვარ რომელიმე ერის წინააღმდეგი, მაგრამ ეს არის უკვე აპარტეიდი. აპარტეიდია თქვენი შეურაცხყოფაა ეგა. და ამიტომ გამოდით და ეს ხროვა ჩამოგიდეთ ლამპიონებზე. გაწმინდეთ კიევი აი ამ ცერეუს გველის წიწინებისგან და ძალიან მადლობლები ვიქნებით თუ აი ამ ლაფანკურის უბედურების შემოქმედს გია ლორთქიფანიძეს ამ სერიულ მკვლელს რომელმაც უამრავი უბედურება აქვს ჩადენილი და შესანიშნავი ქართველი ვაჟკაცის მსოფლიო თუ ევროპის ჩემპიონი ჩოხელი რო შეეწირა იქა მაგათი ხელით არის მოკლული ამათ მოკლეს ზუსტად ამ გარეწრებმა ზურგში აქვს ტყვია ნასრო ლიმბიჩს და მე კაც ვიხდი ვიხრი მისი ნათელისულის წინაშე უამრავ გატაცებები უბედურებები ესაც დავი როინშავაძე ესენი იყვნენ ამის შემოქმედები ეს გია ლორთქიფანიძეები და ასე შემდეგ და გადმოგვეცით ჩვენ და ჩვენ მივხედავთ მერე მაგათ
cartelebi. Arga ușeb tamat ce n-a cedat. Eseni unda, eseni unda, amat unda i-a tot sclon zalian ditrans, da eseni unda i-honen psihași zalian ditrans. Da. Asta e bine. Kaladze gamo ehmaura, generalul în divani, cartul i-a tsnebis, i-am gans hadeba, sara hamiasas, no i-a tot snobili, iar cartul m-am harem, da, vena sa kithi, ma eurostructură bisinașe, am irebis, extra direbis, staubaze, axaubari, am lord kipanizeze, asevem zurabade. Deșulze. Da, tan ambob scaladze rom, ara auxime, de rom, ucrainis, heli supleba, mu ahtens, mat extradicias. Tkwen rogor picrop, ca obdonata. Ertia rom itchoven extradirebas, magram. Sanam espirebi ikim kopebian. Concretul at Ucraina și da sanam principii dacă au bulebi arian sa cartul ostuiz zirgam omtrali sa kmianobit accent zgavo că trebuie am concretul arahamias mimartoaze sa dați la paracops rom ruset sa da sa cartul ostuiz oris prenebi unda șețgdes Mozdraoba solidaroba mșvidobistvis da shemdgomshi ukve partia, soret avangardshi iqo am sakmeshi. Merapchikashvili iqo tan ik delegatsiastan ertad tsasuli da printsipshi kartuli mkhridan es sakitkhi moaguares ase maximalurat mokle droshi es iqo motkhovna printsipshi kartveli sazogadoebis da kartveli khalkhis motkhovna iqo vinaidan tsvalobda ara erti adamiani zalyan rtuli iqo gadaadgileba da rodesat saubaria vtkvat migrantebze an emigratsiaze qvelas didi ritskhvi aris soret rusetshi anu milionamde ki amboben magram nu Vom gava nebot, tavi milion, sta ciprebis concreticas, nu nahe ori milioni homa insaris. Tu ai rogor picrop tehla, ai es mothona, ai es concretul mothona, rom, șec des sakartvelos da ruset shoris, ida piri avia prenebi. Rasem sahureba, ai am arahamias, ca te tebuli ganzhate. Rasem sahureba, bate, nu da, vedem sahureba, da, sau le ce amine ira drovitom, urtietoba, ciuen, tavzabot rusetam. Irikit. Avangarci vikavit prenebi sahure, naze, ta avangarci viknebit sul ciueni partia, solidaroba, și dobisatus. Kide metut, naze, prenebs, da, mateben, sakartvelos mimartvlebit, da, minda, githrat rom, ciuen imazet vimusharot, me, rogor tsaphazit, da, devnili. Sarkinigzo mimoslats aghzdes. Vinaidan prenebi chota arigos da tsviria, zogirti mosakhlitvis, nu rats sakveulia rusetshi matskhrebelze ara maks saubari, magram sakartveloshi matskhrebeli rosa rusetshi mis misvis es jibes urtqavs. Da chventan ar aris pupuneba ro ise rogorts rusetshi tskhoroben chveni kartvelebi shemdgara da jibe argad guariani jibit, egeri sakartveloshi matskhorebeli ver vart am dasavitis gadamkide qolaperi gaguiukmes. Akeda gaunera chven viknebit avangardshi partia solidaroba mshvidobisvis rkinigzis aghdgenashits. Amaze chven vimushaob da ai amis pirobas mivtsem arakhamias rom ik brzandebodes tavis kanshi daetios sanam qolaperi ar damtavrdeboda Armova is ხელისუფლება ვინ ჩვენ გადმოგვწევს მის თავს და აღმოჩნდება ციხეში. Კანონი დაიშვება და აგებს ამაზე პასუხს. Ეგ რა გვაკლია ხა ჩვენ იმის ბრძანებები ვასწროთ. Რა საქმეა ის ახوانის დასავლეთის მოთხოვნებს. Თუმცა ჩვენ დასავლეთის გადამკიდე გრერო ვთქვათ. 99 წელს 5 მილიონი ვიყავით, 5 მილიონი იყო საქართველოს მოქალაქე და დღეს არის 3 მილიონი. Ეხლა შედეგები თქვენთვის მომიდია ჩემ მოსახლეობა. გასაგებია რუსეთთან კონდა დაძაბულობა იყო, ომი იყო, მსხვერპლი, მაგრამ ვინ მოგვიწყო, რატომ მოხდა? ვისი ბრალია? ჩვენ რომ გაგვყიდეს იმის ბრალია, შევარდანძის ბრალია. Da, am liberalebis, tavendi globaluri gatulebit, rats gatuales, shedegi cesari. Sakartvelo, dghiti dghe klebulobs. Da chveni gaeros gatulebit mosakhleoba chveni unda shemtsirdes. Ise shemtsirdeba ai am tandemit, rasakeurule tavs mogvakhvies gei propaganda da atasnairi garetsroba.
da, orietas, ormuzdat, siknebao, 3 milioane davao, da, orietas, asistlis, 4 milioane, da, tu ai bit sada, vart, cartuele, bi, roguri degradire, ba, mi dici, ceni, genis, ai amit eu amul, resis, erovne, ba, stai, mami sahelic. Ჩვენ დავიბრუნოთ უნდა ჩვენი ღირსება, მამის სახელი და ეროვნები დავიწყოთ და ილია ჭავჭავაძეს წულად არ უთქვამს ენა, მამული სარწმუნოება. Ეს არის ჩვენი დევიზი. Და არავითარ შემთხვევაში არახამიას და დასავლეთის ჩვენ არ ვივლით. Აი ეს არის მოკლე რაც შემიძლია არახამიას გავცე პასუხი და ადეიშვილის და სულ ყველა მისი თამდევი სისხლის მსმელები. Ეს კარგი სიტყვა ნიხმარეთ თქვენ ზუსტად საქართველოს შემოისიენ როგორც აი ეს უსახელო გველები და აღრჩობდნენ 9 წელიწადი აღრჩეს საქართველოს და მოიყვანეს იმ დონემდე რომ საქართველოს 15 რესპუბლიკაში პირველი ვიყავით საქართველოს და დღეს ვართ ბოლოდან პირველი არაფერი არა გვაქვს ჩვენი არაფერი როცა იმდენი ფაბრიკა ქარხანა კოლმეურნეობა ყველაფერი გქონდა და დღეს არაფერი არა გვაქვს და ნება არ არის ნება აი ჩვენს აკიან ოკეანის იქით გადაღმელების და ვითომ ჩვენი კარგი მსურველი ევროპელების რომ ჩვენ გქონდეს ჩვენი ერთი ფაბრიკა და ქარხანა ვერ გააკეთეს ალბათ ნატო ამერიკელებმა საქართველოში რა თუ მოინდომებდნენ ვერ გააკეთებდნენ არა ვერ არა არ გააკეთეს ისინი აფინანსებენ ისინი აფინანსებენ მესამე სექტორს ვინ არის მესამე სექტორი აგენტები რა შეიძლება ცუდი რომ ილაპარაკო ასეთი რამე არ გამიგია რა შეიძლება შენ ქვეყანაზე რომ ილაპარაკო ცუდი ეს არის დაფინანსება შენი ქვეყნის მტერი თუ ხარ, ანუ კარგი მტერი, კარგად თუ იტყვი ცუდ შენ ქვეყანაზე, მიიღებ მეტანაზღაურებას. სირცხვილია ქართველებო, ეს შადიმანობა რა უბედურება. სირცხვილია, რა გაგიწყვეტე შუბლის ძარღვი. Რა ხდება? Ფულის იქით აღარაფერს აღარ ხედავთ? Cargi, ca să gaibim. Nu, S are ești concretul, s-a gătit ce unde au luat rogur gadat de ban, o să-mi trăiești, țin are să arce un nebi, S albat uproare să se te convulsi urigan s-a de bebi, Ucraina s-a lăsat suple bis pridan, vina idan gamuci te-au cu etno bebi, media și rom, Zelenski s-a țin am dec și s-a zloa, Iknas, Ucoia gorebuli, tawat sam hedroebis, Ucraina li magal cinus, sam hedroebis mier, stișet kmuleba, da, arți ის არის გამორიცხული რომ ცდილობდნენ მის მოუწყონ გადატრიალება კარზე ასე ვთქვათ. Ну დიდი ალბათობით ის როგორც შემსრულებელი თუ კი ასეთი მოვლენები ამ მიმართულებით განვითარდა ის ალბათ მოასწრებს და მას უეჭველად ალბათ მისცემენ თავშესაფარს ან ამერიკის შეერთებულ შტატებში ან დიდ ბრიტანეთში. Ან სადღაც კვიპროსეც აქვს როგორც ვიცით უძრავი ქონება, სხვათაშორის საქართველოსიც აქვს უძრავი ქონება. Declarațiași cu gama cornebului oficialul urat, șem de gar tawat ar figuri rebda, magram misit solici cu ertul ce am usul este meugle, da, mașin gahtat snobili, ai concretul parci, ho, da, achira odnenda, da, mate bit ce am usul si rebden, logot sa stom ropartat condat, quadrataji e zera cu șim tohoși, da, ciuens cartul sa gerul este și cu es caprome buli, e sudrawi coneba. Tawat ahlarat hteba Ucrainis pronze esertia, magram colectivuri dasauleti, eurocaușiris cuehnebi, NATO se uri cuehnebi și potave. În principiu și brzolați agebuli apt, magram retorica sultauidan guaxops, rogori, rom, pirdapir, ambubnen, rom, ruseti unde damarțhtes brzoli suelze. Șem de ce se ițuala, uprohșirat echla ambuben rom, Ucraina marundat agos. Ასევე ამბობენ, რომ რუსეთთან არ შეიძლება დამარცხება. Ანუ რიტორიკა შეცვლილია. Რაც პონტიფიკოსმა Francescom, papam, romis papma tkoa, principii, ehla, vaticanidat, minda sahdari im tawi, dan jerki de meorem soplio, mam dec, gant kmuli, o tawi sa se tkoa, informire bulobit. Meorem soplio, mis drosatski, ik radio mușa obsmati, snobili radio, da, nu sak mao informire buli, eseti, sahamcipo, sahamcipoși. Da, tawa dromis papi, ehla, hvela, Tasauletis
Eurocavșiris, Didi Umravlesobis, Mtshovrepta, principii sulieri mama, nu aseta tituleba, da, am cacis nad cu ami, aratu abuceta igdes. Pildapir bullying idaic pe smisi. Dați pe buli, Ucraina este cel suple bisarom adgen lebidan, Kuleba, Tawad Zelenski, ai virat sasul europiri, ik sasu am auloganț hade pe psoria ta si kilometri si kit chiar unda a ketebdeso. Acunda i hoso, rogor cueni sasul europiri, bida vinarian, misi sasul europiri, nu este snobilia sectante, bi princip și rom lebiț, martma di debul, dați rep și rocaven, ki nu este sakit. Da, ai romis papis nad cu ami, princip și iho, hvela europe. Lideris, azris, concentrati. Am cațma, promis papma, gabe de dat quais, rasat hoveli am quehnis, lideri picrops, culi sigrmeș. Ubralot, sasacilo, isaris rom, pirikit saubroben, erți picroben, da meore samboben. Rom drem de ea, iluzia rom ruset da amarcheben. Ai tu quehni azric neba, am asta dacă au și rebit, s-a interesat, quehni și paseba. Romis papebi, vătăl David, rugurți istorie, am tkicep și am trăit arăzdus arapes la arapes la paragobe. Ata s-o tmăz dat hotmețels, romis pap urban meures și am trăit arut comps. Clermont și gamartul sa eclesiu greba zerum, Criste s-a plăvit, uga s-a stavit suplebeli, asta și am dat măgua, ce arusul la școbe bida, es ico politicul situației, ego și am zadebul imisatuism, europel monarchiv, ci debodat salapavi de saharavi, ახალი სატყუარა, ახალი ჰოლოკოსტის თალღა, თქვენ მოგხსენებათ, რომ ჯვაროსნულ ლაშქრობას წინ უსწრებდა ებრაელთა მასობრივი დეპორტაცია და რბევა მთელი ევროპის მასშტაბით, გაანადგურეს, პირწმინდად გაძარცვეს მთელი ევროპის ებრაელობა, წაართვეს ყველაფერი და შემდეგ დაიწყო უკვე ჯვაროსნული ლაშქრობები. Ეხლა ამ შემთხვევაში მართალია ეკლესიის ავტორიტეტი ამ უღმერთო დასავლეთში შესუსტებულია, მაგრამ რომის პაპი რასაც ამბობს, ეს არის გარკვეული პოლიტიკური წრეების ერთგვარი გულის ძახილი. Magram, samagero, ჩვენ გვესმის სხვა სხვა განცხადებები. Კერძოდ, საფრანგეთის პრეზიდენტმა, ბატონმა მაკრონიმ, წამოიკენავლა, რომ რაღაცა უკრაინაში საფრანგეთის სამხედრო წარმოების დაწყებას გეგმავს. Ager ვიღაცას ათქმევინეს, ამას ამერიკა ლაპარაკობს, ვიფასო მეგობრებო ყველაფერს. Ოღონ მათი პირით. Ხო, რა თქმა უნდა, ანუ როგორი სიტუაციაა, იცით, აი მთლიანად აბსოლუტურად 1946 წლის 5 მარტის შემდეგ, რაც ფულტონში გააკეთა უინსტონ ჩერჩილმა ცნობილი განცხადება, ჩვენ ანგლოსაქსები და აი შემდეგ და რომელიც მიჩნეული არის სივი ომის დაწყების თარიღად დღეს სხვათაშორის ხო, ნურკინის ფარდა ერთობა. ჩემ სტუდენტებს ვესაუბრებოდი სწორედ ამის შესახებ დღეს. Აი იმის შემდეგ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მოგესალმებათ ბატონ დავით, ახლა ძალიან ისეთ 2-4-4-ა აქსიომატური ჭეშმარიტებას ვსაუბრობ, ამის შემდეგ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა აიღო ერთპიროვნული ლიდერობა და შეფობა მთელ ევროპაზე. Ანუ ევროპული თუ შეიძლება ასე ითქვას, პოლიტიკური აზრი უკვე აღარ არსებობს. Ბოლო ბასტიონი, ბოლო მისი უკანასკნელი მოჰიკანი იყო საფრანგეთის პრეზიდენტი, აღგანშვენებული დეგოლი, რომელიც ბრიტანეთს არ უშვებდა ევროკავშირში ბევრჯერ მაქვს ნათქვამი, რომ ამერიკელების ტროვა ცხენი ხარ თქვენაო და როგორც კი ესე იგი გაისტუმრა 70-იან წლების დასაწყისში და ფრანკო რა 70-იან წლებში წავიდნენ ისინი პოლიტიკური ამ ქვეყნიდანაც და პოლიტიკიდანაც და ამის შემდეგ ამერიკის ერთპიროვნული დიქტატი, ერთპიროვნული ჰეგემონია ევროპაზე არის თვალშისაცემი და აშკარად დადასტურებული და დამტკიცებული. ამიტომ ახლა რასაც მაკრონი წამოიკნავლებს, რასაც ვიღაცა წამოიკრავლებს, რასაც ეს ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი ეს ინდუელი კაცი რო არის ის რასაც იტყვის, ეს ყველაფერი ჩათვალეთ, რომ ლაპარაკობს სარკოფაგიდან წამომდგარი მუმია ბაიდენი. აა, სუნაკზე საუბრობთ. ხო, რიში სუნაკზე ვამბობ რა, ამისა რა ქვია ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი. ამიტომ ფაქტობრივად ევროპა არ არსებობს. ფაქტობრივად ევროპა არ არსებობს, მე მიჩნდება ეჭვი, საფუძვლიანი ეჭვი, ეს მე სოციალურ ცელებში დავწერე, წეღანაც ეთერს გარეთ საუბრობდით, ვიდრე დაიწყებოდა ჩვენი გადაცემა, რომ მაქვს დიდი ეჭვი, რომ ნატო შეიყვანს თავის ჯარებს უკრაინის ტერიტორიაზე. რა მოყვება ამას, მე არ ვიცი. თუმცა ყველა შეგონა,
tunca cu el a segonarum, mașem de grad sata scasormus da hutis li zapul și americele ma pirueli bombi gamusades, cu el a segona, tam mogel să ne va ceni, șueni el calakit, milisi ciho, șeboni, samus dat calak șoric, samus dat calak șoric, tam mačoric groznoc, da bakoc, cu el a industrial, cu el a, nu groznoc da bako ga sa gebiero, na autobis gambo hoda. Tbilisi ho șeboni, samus dat, samčota calakși, Romelic, atomul dat ma se cum de bare bolda. E si hot romelic, doctrina da, asem de gagar mi agar se cum bie hlam temas, magram verga be despat on David. Teli ot hiceli conda tro, atasras ormuz dat hrazli sa gustom de, sanam, Kazahetchi, Sein Palatiski, poligon se camus sades, Hariton Mada, Beria Sreboda Pirada, te hoți nobilia clasi istoria mea ar mucobi, ar se va tuhe, ce însă zuga de va se nobilia, ot hiceli condatro, roca problem strategiul lui Pirate Sobas, am ot hiceli scanmaluba și șezlot, șezlot, hoi la periga e câte vercanes, e halam vitumete să verizamen, vera persimitorum, Arți gambe da oba copnit, ambiție via abțalien din magram, verbe da oben, verbe da oben da. Ițian zalian carga tehla rovă, hiștit da topit arța oaic, zola, țaua u cu atomuri omida. Einstein mă zaidzi da isuena da da izina imgames zalian șuida, troța ca ai golor, usem mă zgamos sades da, omi agaric neba ora, nu da balans tam sopli. Ucraina are gaciruli. Ce menți gaciires? Gaqcires, ჩვენს gaqcires, ai ჩვენ როდის გავიცილეთ იცით ქართველები. 92 წლის 26 მაისს, როცა ჯეიმს ბეიკერი ჩამოვიდა თბილისში და ჯაბა იოსელიანმა რომ ხედრიონელის საპატიო ორდენი ჩამოგიდა გულზე და საპატიო ხედრიონელი რო გახდა. Ai მაშინ გაიწირა საქართველო. Mașin gaițira da, tbilisi ro sisxlistebebi iqo, da ertis sitqva ar utkvams, Bakers, da aričodnen amerikelebma, ara khelisupleba iqo, 92 წლის gazapkulze sakartveloshi, abkhazetis omis Shevardnadzes magat daaqebines. Shevardnadzets magati iqo, Eltsinits magati iqo, qvela magati agenti da mona iqo, gaqçedes. Chakete abkhazetis kinigza imistvis rom amier kaukasia moeçqvitat mtlianat rusetistvis da gaqines situatsia da ekhla tamashob etamashebian pingpongs tavian taws da es situatsia unda gairgves ek situatsia unda gaiçras amito sakartvelos khelisuflebas miumartav kidev ertkhel sakhinkleebis ashenebas gaanebet tavi ჭკვიან ხალხს თავი მოუყარეთ, ჩადით მოსკოვში და დაელაპარაკეთ სანამ დროა. Სანამ ჯერ კიდევ რუსეთს ყველაფერი რო იტყვიან სტრატეგიული უპირატესობა მოპოვებულია და ტაქტიკური უპირატესობა, მაგრამ ჯერ გამარჯვება არ აქვს მოპოვებული. Და სანამ პუტინი თეთრ ბედაურზე შემჯდარა, ai ჩადით და დროზე დაელაპარაკეთ, თორემ მე ჩვენ არავინ არ დაგველაპარაკება. Არავინ არ მეგვილებს. Და საქართველოს დარჩება ყველასაგან მიტოვებული ობოლი ბავშვით, როგორც 1921 წელს მიგვატოვეს სამარცხვინოდ ბრიტანელებმა გაგყიდეს თხასავით დაგვაკარგინეს ტერიტორია ლორეტაშირი, თორედ კარგად ჩაიხედეთ საქართველოს ისტორიაში როგორ დაკარგა საქართველომ ლორეტაშირი, რა მოხდა საქართველოში, რატომ გვაქციეს ზურგი და რატომ ვერ შემოვიდნენ აქ იტალიელები. Ho, ez britanelebis didi tsruli iqo. Raton ver shemoviden nak italielebi, vitom rom isa rakria Italis khelisuflebas ro chaabares sakartvelos bedi patronaji, raton ver gabede shemosla, imitom rom im khalkhma zalyan kargad dainakha ro am kveqanas perspektiva ara aksho. Ver ekneba perspektiva da aranaira darmida chemi italieli jariskatsebi kavkasionis chiuhebshi da vitsrobebshi rusebs shevalezo. Ai ეხლა ეგრე იქნება, ჩემო ძვირფასო ქართველებო და შეიძლება მერამდენე შეიძლება ჩვენი სამშობლო შევალეწოთ ამ გარეწრებს, არახამია რო არის, აი ასეთ გარეწარს და აი ეს კოლონირებული ვირთხა რო არის ადეიშვილი კიდე, ჯერ ესეთი ეგ აქედან როგორ გაუშვით ჩვენ, როგორ მოხდა და მე ჩემი ინფორმაციით ხა მე რო ვიცი სპეცსამსახურებმა ხო წარმოგიდგენიათ, უზარმაზარი ოქრო აქვთ გატანილი საქართველოდან. Muzeumebidan aris gatanili saotsari artefaktebi.
Da, mulajebidem, gargauli nivtebisa. Mie mă uțodem sakartvelos khelisuflebas. Chaataros khvela muzeumis inspekcia da ertkhel da samudamot gagvarkviet ra. Ra ari chvens muzeobebshi namdvili da ra ari mulaji. Imitor ro gatanili apt ama tam gare tsrebs da chukniden vigatsebs Daniel Friedebs da vigats Toal Borutsian amerikel roitqian inspektorebs akro chamodiodne ragatsebis shesamotsmeblat gaqides gaitanes sakartvelos strategiuli simdinreebi qvelaperi chaabares da mivedit ai akamde. Ეს არის ყველაფერი გასარკვევი. Ეს არის ყველაფერი დასალაგებელი და ამიტომ დროზე გადადით, გადადგით ეს პოლიტიკური ნაბიჯი. Გამოდით აი ამ შანტაჟიდან, გამოდით ამ უბედურებიდან და მიიღეთ პოლიტიკური გადაწყვეტილება და ფრენები ქალბატონმა ნატომ ძალიან კარგად ძანა. Არა თუ ფრენები უნდა ჩაიკეტოს, კიდე უფრო უნდა რეისები დაემატოს. Хода, ам абхазებთან თუ გვინდა ჩვენ ურთიერთობა და თუ თვლით რომ აფხაზეთი საქართველოა და აზია, არ ვიცი ახლა მე საქართველოს ხელისუფლებაში ზოგიერთი ისეთ საცხედავ რომლებიც ცოტა სხვანაირად ლაპარაკობდნენ თავის დროზე რომ აგერ თინახი დაშელი მაგალითად თავდაცვის მინისტრად დანიშნეს მაშინ ყოველ შემთხვევაშიც და სოჩი გამართულ ერთ-ერთ აი ამ ენჯეოშნიკების გამოუცნობი ფენომენი ხო ენჯეოშნიკების თათბირზე თქვენ დარწმუნებული ვარ ცითა მის შესახებ აფხაზეთი თუ ჩამოშორდებაო საქართველოსო ეს ჩვენს ქვეყანას არ დაანგრევსო მაგრამ კორუფცია დაანგრევს საქართველოსო ეს რა მინიშნება ანუ ფაქტობრივად აფხაზეთის დამოუკიდებელ სახელმწიფოს აღიარებას ხო ნუ ახალისებდა ეს ხალი და აი ესეთ ხალხს ნუ კი მოიყვართ ხელისუფლებაში ჩემოძირფასო ხელისუფალნო ხო, ცოტა ტვინიანი ხალხი, თავიანი ხალხი, ვისაც რაღაც ორი წიგნი აქვს წაკითხული, გაგზავნეთ იქა, კარგად იცით სადაც უნდა გაგზავნოთ და დაილაპარაკეთ ამ თემებთან დაკავშირებით. Ჩვენ ვართ ომში წაგებული ქვეყანა. Ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი რამ დაკარგული. Და როცა ხარ წაგებული და ღალატითა წაგებული და დაკარგული რაღაც რაღაცეები, შენ ხარ იმ პოზიციაში ჩაყენებული, რომ შენ უნდა იბრძოლო, შენ უნდა იღვაწო დაკარგულის დასაბრუნებლად. Თორე არავინ არავის არ დაგიბრუნებს. Არავინ აბსოლუტურად. Თქვენ მოგესალებათ, ბატონო, თავბატონო, არსებობს ისტორიაში პრეცედენტი, რომ გამარჯვებულს ვიღაცისთვის ასე ჰაიჰარად რაღაცა უკან დაუბრუნებია. Არსებობს ეგეთი რაღაც. Ხო? ხო და თქვენ თუ ეხლა უკაცრაული პასუხია და გაჯორდებით და გაჯიქტებით და ფეხს არ გაადგამთ სადმე და ისევ იმაში ივლით, რა ქვია, სადღაც ამ გაურკვეველი წარმომავლობის ვიღაც გერმანელ პოლიტიკოსებთან თუ ასე შემდეგ, რომლებიც არაფრად არ გვაგვთვლიან. ფეხებზე კიდი ვარ ძვირფასებო. Როგორ კაცო რანაირად ხდება, ეგ ამბავი, რომ ადამიანი რომელმაც მოკლა და აწამა სულხან მოლაშვილი, ხელი დაადო ცხონებულმა ადეიშვილი იყო, გიგაბოკერია იყო და მაგათ მაწამესო და ამკაც ღებულობენ გერმანიის ბუნდესტაგში და დიმპიტაური დამპიტაური ხდებიან. Ეს არის დემოკრატია და ეს არის ევროპული სტანდარტი. ეს არის უბედურება ტრიალებს საქართველოში მართლაც რა. Ამიტომ მე ასე მიმაჩნია, რომ ხელისუფლება უნდა მიიღოს ძალიან მალე პოლიტიკური გადაწყვეტილება. Და ეს დრო ძალიან ცოტა რჩება. Და დრო არ ასხამს ჩვენ წისქვილზე წყალს, იმიტომ რომ რუსეთს მოპოვებული აქვს უკრაინაში სტრატეგიული უპირატესობაც, ტაქტიკური უპირატესობაც და შორს არ არის ის დრო. Შორს არ არის ის დრო, როდესაც არ არის გამორიცხული, როცა რუსული ჰაუბიცების გრუხონი შეიძლება კიევის მისადგომებთანაც გაიხსნა, გაისმას. ამიტომ მიმართავ ხელისუფლებას. იმოქმედეთ, იჩქარეთ ნელა. Და რამდენიმე დღეში 6 წლიანი მომდევნო 6 წლიანი ლეგიტიმაციისთვის გადადგამს კიდე ერთ ნაბიჯს რუსეთის მოქმედი პრეზიდენტი უკვე როგორც ახალი პრეზიდენტის რანგში ეს ძალიან მნიშვნელოვანია მისთვის და მოგვეხსენება ჩვენ და უყურებთ კიდე რომ რუსები შესაძლოა ვინმესთვის ესეთი რთულად აღქმადი პოლიტიკური სულები იყოს ესეთი პლანკი ერთი ხედვით, მაგრამ ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ იურიდიულად გამართულ თანმიმდევრულობას პოლიტიკურ ნაბიჯებს გულისხმობ ამაში. Ნებავთ თუნდაც ჩვენია ეს კონფლიქტური აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის თემებში, თუ გახსოვთ სააკაშვილმა, როდესაც შეიჭრა
ცხინვალში, მაშინ არ მომხდარა ჩვენი რაღაც ჩვენი ანუ პრინციპში მისი ჯიბის პარლამენტი იყო, დენონსაცია არ მოუხდენია არც საერთაშორისო ხელშეკრულებების დაგომისის და მოსკოვის. Ისე შევიდა. Რუსები ამას ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ. Ოფიციალური თბილისიდან რო კეთდება კიდე განცხადებები რომ შესრულდეს მედვედევ სარკოზის შეთანხმება და ამაში იგულისხმება ის რომ რუსეთმა უნდა გაიყვანოს თავისი ჯარები ომის წინა პოზიციებზე ომის წინა გაყვანილ იქნა მაგრამ შემდეგ დაბრუნდა მხოლოდ იმის შემდეგ როდესაც უკვე აღიარა გაეროს წესდების მიხედვით აფხაზეთის ნუ იკორაზროვანი ჩანაწერია ამ გაეროსი მაგრამ ერთად ვირთგამორკვევის და სუვერენიტეტის შესახებ მაგრამ აი ამით ხელმძღვანელობს ის და აი ამ მე ის თქმა მინდა რომ რუსეთი ძალიან აკვირდება ამ იურიდიულ თანმიმდევრულობას საერთაშორისო სამართალში და როდესაც ხელთავიდან ახლა ამ კაცს აირჩევენ კიდევ ერთხელ პრეზიდენტად 6 წლიანი ვადის ლეგიტიმაცია აქვს გახდება ბევრად უფრო მეტად ხისტი აი ახლა რუსეთის სათათბიროს წარმომადგენლები და ასევე მეწარმეები აპირებენ მას წარუდგინონ ხელმოსაწერად ყველა იმ ხელშეკრულების დენონსაციას თხოვენ რომელიც რუსეთისთვის არ არის მომგებიანი შესაძლოა ეს ნაბიჯი გადაიდგას ქართული პროდუქციისთვის კერძოდ სპირტიანი სასმელების და ღვინოსთვის რადგან ჩვენ სარგებლობთ შეღავათიანი პროცედურით რომ აღმოჩნდეს ეს პროდუქცია რუსეთის ბაზარზე. ასევე რუსეთი გეგმავს შეწყვიტოს შაქრის ექსპორტი და შაქრის ექსპორტში საქართველო არის მეორე ადგილზე ბრაზილიის შემდეგ. Საკმაოდ დიდი რაოდენობით შემოდის ეს პროდუქტი. Ანუ ეს ყველაფერი ჩვენს წინააღმდეგ მუშაობს. Da, აი ამ რამდენიმე დღეში, როდესაც მას კვლავ აირჩევენ პრეზიდენტად, ეს კაცმარიცის რას მოაწევს ხელს? Da, ნუ ახლა უკრაინაზე რადგან საუბრობდით და მე რო არ გამიგძელდეს და თქვენთან გადმოვალ ხოლმე ნატა, შეიყვანს თუ არა ნატოს კონტინგენტს დასავლეთი უკრაინის ტერიტორიაზე. Არაფერი არ არის მართლაც გამორიცხული, აი პირდაპირ ამბობს კაროლ დიმანოვსკი, ეს არის პოლონეთის გენერალური შტაბის უფროსი, რომ 300,000 ჯარისკაცი მობილიზებულია საზღვარზე. ასეთივე კონტინგენტი აქვს მობილიზებული საზღვარზე პუტინს. Და არა ისე როგორც ზელენსკიმ დაიწყო ომი. Ანუ სახარებაში, აი პირდაპირ ლუკას სახარებაში არის საუბარი 14-31. ვისაც უნდა იხილოს, რომ მეფე, რომელიც თქვა 10,000 ადამიანი ყავს, და მის წინააღმდეგ 20,000-მა უნდა გამოილაშქროს. Პირველ რიგში უნდა დაიწყოს ფიქრი, რომ იქ გააგზავნოს დესპნები და დაიწყოს მოლაპარაკება. ქნა ეს პუტინმ ზელენსკიმ არ თქმა უნდა. Მაგრამ ახლა არის ძალთა ბალანსი ასეთი, აი პოლონეთში დგას 300,000 და ასევე რუსეთში დგას 300,000. Თუ მოხდება ასეთი თქვა შესვლა უკრაინის ტერიტორიაზე დასავლეთის ქვეყნების მხრიდან თქვენ თქვით ბატონ დიმიტრი რომ არა ვარ დარწმუნებული არ ვიცით რა მოხდება. Მე დარწმუნებით გეუბნებით რომ რუსეთი გამოიყენებს წერტილოვან დარტყმებს ნატოს წევრ ქვეყნებზე. მეც გეთანხმები. Არა მაგაში მეც დარწმუნებული ვარ. Თუ ეს ასე მოხდება უცებლად დაარტყამს რა თქმა უნდა აბრასიზამს. Და ეს იქნება აღმოსავლეთის ნატოს ფლანგის აღმოსავლეთის ქვეყნები ეს იქნება რუმინეთი, პოლონეთი, ბალტიის პირა ქვეყნები. დიდი ალბათობით რუსეთი მიიტანს იქ წერტილოვან დარტყმებს. შესაძლოა ეს არ იყოს ბირთვული, მაგრამ იქნება აი სწორედ ის უახლესი კი ინფრასტრუქტურას დაარტყმას. ხო და ამაზე უნდა იფიქროს საქართველოს ხელისუფლებამ, ოფიციალურმა თბილისმა. მესმის რთულია ასეთ გეოპოლიტიკური გამოწვევების დროს ესეთი ლავირება, მაგრამ ეს ლავირებაც ხომ მუდმივი შეიძლება არ იყოს. Am lavireba, lavirebaši, Putin შეიძლება ერთიმეს გადაუტრიალებს, როგორც ახლა ღვინოზე და შაქარზე გვაქვს პრობლემა და ვაიდა რაღაც არ მოხდეს და ისე არ დაბჭეთ თამაშს გარეთ. Ჩვენ მთავრობას ნამდვილად ვთხოვ, რომ გაითვალისწინოს რაღაც მინიშნებები პატარ-პატარა დოზით, რასაც ჩვენ გვაძლევენ.
Ჩემთვის მაგალითად ძალიან ნიშანდობული იყო და მოსაწონი კობახიძის გამოსვლა. Მე ევროკავშირის წარმომადგენელს და ამერიკის იმას ვუთხარიო თქვა სანქცია რომ დავადო რუსეთს რომ მოუწერო სანქციაზე ხელიო. Თქვენ დამეხმარებით ან ეკონომიურად ან რა არა ვარ დაგეხმარებით. Aba, mașina ragamodis. Oh, verda gehmarebit. Verda gehmarebit. Mașina ragamodis, ehla. Ce mosahle, ba, cavțiro, omiro, da, iți scuze, da, mehmarebit, o, verda gehmarebit. Nu, mașina me, unda, vizirno, ima zare, ce mi mosahle, ba, da, ce mi cu ehla, gada, varcino, da. E sa are istorie de strategie, era sa ce nu va gata, da. Madluba, ca va fi de sami, tu vis. Ცოტა დაგვენდი, მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვებ, კარგი იყო ეს აღნიშნა და ესეც იყო ალბათ ცოტა იმის სიგნალიც, რომ რუსეთთან ვფიქრობ რაღაც დიალოგს ალბათ თვითონაც აპირებენ. Ეს ჩემი ხედვა, ჩემი აზრია, ვინაიდან გამარჯვებულ რუსეთთან უკვე სხვა საუბარი ექნება, ან საერთოდ არ ექნება. Ager ძალიან კარგად მოიქცა ამერიკავკასიის ერთ-ერთი ქვეყანა, ეს არის აზერბაიჯანი, ამერიკავკასიაში უძლიერესი ქვეყანა, ჩვენზე ბევრად მოსახლეობითაც და რესურსებით. 13-ია უკვე. Კი ბატონო, 11 მილიონი არიან როგორც ვიცი ხო? Კი. Ну 10-10 რო არიან, ვიცი ზუსტად. Ну. ჩვენზე მეტი არიან ნამდვილად და ასე ლამაზად და მშვიდად დაიბრუნეს თავის ტერიტორია. Მე როგორც აფხაზეთიდან დევნილს, ესე მინდა ზუსტად. Tavi Bruno, ce mi-i teritoria? Ruseta nu mi-a arătat pe Sarmoguitans. Vera pe Stavkar, ca tu imați rați guapta. Ucraina, vera pe Ivec, nu a 6 milioane, nu mai cu anul. Ce round a gala, ca tot. Ciari gua, crambe, arța America, Europa, zah mare, visi imediat. Risi imediat, ca halhno, risi imediat, visi imediat. Ratom gvinda, mai zda mai zda, vitom e halo, mi spap za metic atolic o sebi, ratom artes cartole biro, ai viol, riti, riti, ragac. Rato clau, ce înșuilevs, mie magari te-a gulis că vine, măcar mie ori bici paus. Ori viaris, tu ce cu ea asta, ci de ba, hide și levit iar, tu mi ce mi-și limita, arga mi zrdi, imi ce mi-s așa uzat să. Tia, mi ce mi zrdi, da ca zrde, ce mi s-am șobos, da sa țava, ce mi cu tu ce mi s-am șobos, da ci de ba, rasa cu irvelia. Am și ori azi, iar se us magram, ratom țira, ratom, eschi tu arge ba de bat, gata, cu ea ni si cu arul și gamohat, ai da, uite ce ni cu ea de ras mire, gaube de robul sa cartelos, e sa arit cu ea ni si cu arul, tu ვერ ხვდები, მართლა ვერ ხვდები. Ამ ნაცების ნარატივს, მკვლელების სისხლის ნარატივს, რატომ იყובה ზოგიერთი ვითომ სამშობლოს მოყვარული და ვაი ქართველი. Ჩემი სამშობლო უნდა დავიცვა აქ და რა უკრაინაში ქრო არიან და ჩვენ მიწას ვაყრით აქ ჩვენ ქართველებს. უკრაინელები სხვა ქვეყანაში ერთობიან, ჩვენი ბიჭები შავ მიწაში მიდიან. რატომ ჩვენ საქართველოს მოკალაკეობ? რატომ ვარ ესე დღემდე ვაკუუმში ვარ თუ რა ხდება? გაანალიზებს უნარი, დავყარგეთ საერთოდ, რაზეა საუბარი? პირიქით, მე როგორც აფხაზიდან დევნილი ვთხო, ვითხო, მოვითხო, არ ვიცი როგორც ესე ჩავმართვით. დიალოგის სასწრაფოდ დავიწყოთ რუსეთთან, რომ საქართველო წავიდეს მატებისკენ და არაკლებისკენ. Ჩვენი შვილები, ჩვენი მშობლები თუ აჩენდნენ 8 და 10 წელს, ჩვენი შემდეგი შვილები 1 და 2 წელს ვერ აჩენენ შვილებს. Იმიტომ რომ უკიდურესი მდგომარეობა. Socialurile დაუცველებს, ციცით რატომ გვაძლევ ეს სტატუს, განვითარებადი ქვეყანა ხართ. Ჩვენ ვართ ქართველები განვითარებადი ქვეყანა და ევროპა და ეს 1642 წელს ერ სახელმწიფო დროცნეს საფრანგეთა იქიდან მოყოლებული, ისინი არიან განვითარებულები? Სად იყვნენ ისინი, რომ ჩვენ რო ვეფხისტყაოსანი ქონდა, თამარ მეფე რო ყავდა? Სად იყვნენ ისინი? Და ჩვენ დღეს ვართ უღარიბესი ქვეყანა და შემყური მაგათ. Ისინი გვაძლევენ დირექტივებს, გამოფხიზდეთ ქართველებო, უდიდესი თხოვნაა, რომ შევინარჩუნოთ ჩვენი ქართველობა და ნუ გავყიდით. Და ჩვენს მერს ვთხოვ, აი წეღან ჩართვაში მიდდა ამის თქმა და გადამავიწყდა საუბარში. Დემნა გვასალიასნაირი სამარცხვინოები კი არ დააჯილდოს ჩვენი ღირსეული მამულიშვილები, არ გყავს ცოტა, აი ისინი დააჯილდოს საპატიო მერად. Საპატიო მოქალაქე საქართველოს. სირცხვილი აი სწორედ მათ ნარატივს რო ასრულებენ, იმიტომ აქ დიდგულზე ამ იმას ევროკავშირს და ამ ევროპა და ამერიკას ჩვენთან და რასაც დაუწერენ, რა დამსახურება გარყვნილ სამარცხვინო. Სამარცხვინო ქართველი არის ღირსების შავ ლაქას
demna guasarias. Gatkhoda, gatso gatkhovilia. Gatkhoda samar mrtskhvenia, mrtskhvenia kartuli. Tbilisi sapatio mokhalaki. Ratom ari, ra? Chamoertvas sasrabot, chamoertvas sapatio mokhalaki, era chamosvis ghirsiere. Gareza rom gatkhovda. Gatakhsirebulia. Nu, es masi misi piradi tskhovrebaa, es kide kitikos gasagebi. Misi piradi tskhovreba chven kveqanashi ratom imo demna guasalia dasajiloeroba. Khoda. Gatkhovas sakitkhia, ra kavshiri khonda masilistan, ki. Ratom. Холод саулов да ак экономикис факультети да асрула ки батон мотховна иго რომელიც карга да асрула мерма самцухарот ჩვენი мотховна საქართველოს მოქალაქეების უდიდესი მოსახლეობის მე არ საუბრობ ნაცებზე ხა და რაღაც რო შეხეს ხა კლონი ნაცები გვარამია იმის მელიასი ამათ მომხრებზე არ საუბრ რაღაც 2% თუ იქნებით კარგია თქვენ კარგად იშლებით აი მათსაც მოგვიწევს ხა საუბარი კი აი ესეც მინდა სამარცხვინო პარტია რო იმასეს ახალი ახალი არის აი ქართულადაც სიტყვაც ვერ იპოვეთ რომ არსებითი სახელი დაგერგმიათ რამე რა არის ახალი სიტყვა რა ახალია რა ახალი დღე ახალი წელი ახალი პარტია რა კითხვა ზეცარტავის სახელი დაარქვეს იმას რა ქვია და ჩვენ ხრჩება 20 წუთი და დაახლოებით გადაცემის დასრულებამდე და რადგან ჩამოვარდა მათზე საუბარი ამ გვარამიასა და მელიას გაერთიანებაზე გადავალ ბატონ დიტოსთან ბატონ დიტო უმრავლესობის წევრებმა აი ერთ-ერთმა უკვე გააკეთა განცხადება და პრინციპში მათ უკვე 2% აჩუქა წინსწრებად. Რა შეიძლება აქ ვივარაუდოთ, ანუ ჯერ საიდან ვიცით რომ თუნდაც ამ გაერთიანებით, აქ ნაციონალურ მოძრაობაზე არა საუბარი. Არამედ აი ამ ახალ გაერთიანებაზე, გვარამია მელიას ტანდემზე. Საიდან იცის უმრავლესობამ რომ ისინი თუნდაც 2% აიღებენ. Ან ხომ არ არის ეს ეგრეთ წოდებული ჩაწოდება გაკეთებული, რომ კიდე ვინმეს თუ მიუერთებს ინსტრუქტორი მათ, ან აქ პრინციპში ხო საოლქო კომიტეტია ხო აქ ადგილზე და ნუ ვაშინგტონიდან პირდაპირ ინსტრუქტორს იღებენ. Ანუ 2 პლუს კიდე 2 ან პირობითად 3 პრინციპში უკვე გამოდის 5%. Ანუ 5% 8 ადამიანია 8 მანდატია. Baton David, თქვენ ცნობილი ინტელექტუალი მძანდებით ყოველგვარი ფამილიარობის გარეშე, მაგრამ ეს ძალიან მარტივი მათემატიკა, რასაც ახლა თქვენ მძანდებით. Ეს აქ ცოტა სულ სხვანაირად აგვაქვს ჩვენ საქმე. Ეს ის შემთხვევაა, როდესაც 2 პლუს 3 არ იქნება 5 და შეიძლება იყოს მინუს 2. ან შეიძლება 0. Იმიტომ რომ იცით რა შეიძლება საქმე. Ახლა დღეს ეს სხვათაშორის ეს ჩვენი პრემიერ-მინისტრი ძალიან ისეთი ჭკვიანი კაცია და ჭიანი ბიჭია ასე ვიტყვი მე. Ანუ ეს მე ადრე მაქვს ნათქვამი, სადრა სანამ ის გახდებოდა პრემიერ-მინისტრი და ყველაზე ნიჭიერი არის ამ გუნდში. ყველაზე ნიჭიერი არის კობახიძე, აი ამ გუნდში არის ყველაზე ნიჭიერი. Ეს მე მაქვს ნათქვამი, ვიდრე ის საერთოდ გახდებოდა პირველი პირი და ღარიბაშვილი იყო მაშინ პრემიერ-მინისტრი, მაშინ მაქვს ნათქვამი, ეს დამბეცვა ეთერში. Და ჩემმა მაყურებელმა და საზოგადოებამ იცის ეს რომ ეს ნათქვამი მაქვს და ახლა არავით არის რაიმე ქვენაგზნობა ვინც მიცნობს ცოტა მაინც ხო იცის რომ აი შვილსაც არ დავინდობ ეროვნულ საკითხში როცა საქართველოს ინტერესებს და ჩვენს აი რო იტყვიან აი სტრატეგიულ ინტერესებს და ჩვენს სისხორცეულად ჩვენთვის საინტერესო საკითხებს ეხება ეს არის ყველაზე ნიჭიერი კაცი ყველაზე ნიჭიერი არის და ძალიან კარგი კომენტარი გააკეთა მაგასთან დაკავშირებით რომ რაც უფრო მეტი იქნება ესეთი პარტიებიო ჩვენ გარანტირებული გვაქვს საკონსტიტუციო უმრავლესობა. ეხლა როგორი სიტუაცია იცით ბატონო და მე რასაც ხედავ რა თქმა უნდა ხა მე არ გახლავართ რაც არც და გამრიგე და არც რაღაცა წყაროები მყავს იქ რომ ვიღაცა რაღაცას მაწვდის ეს ინფორმაცია და საერთოდ მე მიმაჩნია ჩემო ძირფასო მეგობრებო რომ ეს არის ეს ხალხი არის საერთოდ ძალიან საშიში ხალხი არიან ესენი ეს გვარამია რო არის რა ეს გარეწარი ეს სააკაშვილის გენპროკურორის მოადგილე ხო ნუ მე შეიქმნა ამ გეი აქტივისტის იმიჯი მე ჯერ იყო ჰარცხით გველაპარაკებოდა რაღაცა ეს პროკურორი იყო და რაღაც ბინძური ფილმები გადაიღო და ნოემბრიდან ნოემბრამდე და ჩვენ ვიცით ეგა ყველაფერი ეს როგორ გამოდიოდა რა საკეთებდა ეგა ბადრი პატარკაციშვილის კვლელობის საქმეში როგორ შეკერა საქმეები რამდენი ხალხი გააუბადიურა
მაგალითად ჩემი უფროსი მეგობარი ბატონი გოგაბერიძე, რომელიც ბადრი პატარკაციშვილის აღგანსვენებულის უსაფრთხოების სამსახურის უფროსი იყო, როგორ შეუკერა მას საქმე ბატონ გოგაბერიძეს, რომელიც აღმოსავლური ორთაბრძოლების დამფუძნებელია საქართველოში და ძალიან ცნობილი პიროვნებაა, ხო, და ღირსეული ადამიანი. აი ამან უამრავი ადამიანი გააუბედურა ამ გარეწარმა. Და სხვათა შორის მინდა გითხრათ ბატონო დავით, რომ აი ამ გვარამიას შესახებ ამბობდნენ, რომ აი კიდე აი ამ ადეიშვილ ნაძირალას, აი ამ ასპიტს კიდე რაღაცა შეაგონებდა კაციო, მაგრამ ეს თურმე ყოფილა რაღაცა ის საოცარი, ესე იგი აი თავისი პიროვნული აი ცივსისხლიანი რო იტყვიან რაღაცნაირად აი ესეთი ჩამოყალიბებული ასპიტი, რომელიც ესე მოწადინებული იყო, რომ რაც უფრო მეტი ადამიანი გაეუბედურებინა და აი ამ ხელისუფლებას ეხლა მიმართავ კიდევ ერთხელ. ის ჩანაწერები რო გამოაქვეყნეთ თქვენ დალოცვილებო, ნიკა გვარამია რო ურეკავს ტელეფონზე და ელაპარაკება ხეთაგურს ენერგეტიკის მინისტრი რო იყო და ვანო მერაბიშვილს რო ელაპარაკება და იქ მახინაციები რო გააკეთეს ენერგო სფეროში და მილიონები რო ჩაიდეს ჯიბეში, რატო არ აღძარი ციცხლის სამართლის საქმე აი ამ გარეწრების წინააღმდეგ და რატომ არ გაუშვის გვარამია აი ამ მუხლით, რატო არ გაუშვით ციხეში? ქალბატონ ნავერიანს რომ დაესხა თავს და ხელი აღმართა ქალზე ამ გარეწარმა, ამ მართლაც და კონჩიტების პრინცესამ, ქალზე აწია ხელი, ქალზე, რატო მას სტაცეთ ხელი გენერალური პროკურატურის ეზოში? რატო? აი მე რო გამეკეთებინა ეს, ბატონ დათოს რო გაეკეთებინა ეს და ვისაც გინდა გაეკეთებინა, ხო დაგვიჭერდით? ხო ციხეში ვიქნებოდით დღემდე? რატო არ დაიჭირეთ ამის გულისთვის? და კიდევ ერთხელ მოგმართავთ, როცა ჰქონდათ ჩანაწერი გამოაქვეყნეთ, როცა ჰქონდათ საუბარი ერთმანეთში აი ამ ხეთაგურთან და მერაბიშვილთან, რო ჰქონდა ლაპარაკი გვარამიას და ენერგო რაღაც მაფიაში იყვნენ გარეული და რაღაცებს სქემებს ალაგებდნენ და აწყობდნენ, მაშინ იყავით ხელისუფლებაში მობრძანებულები, რატომ არ მოკიდეთ ყურებში ამ გარეწარს ხელი და პასუხი არ აგებინეთ? მილიონები აქვს წაღებული ბატონო დავით, მილიონები აქვს წაღებული ვაშაძე ჭიჭევასაძეც, ეს მელიაც, ეს გვარამიაც, ყველანი არიან ოფიციალური მილიონერები, უზარმაზარი ქონების პატრონი ხალხი, რომლებსაც აქვს ძალიან დიდი ქონება დაგროვებული. მე მიხარია, თუ ქართველი კაცი თავისი ინტელექტის, თავისი შრომის, თავისი ნუ რა ვიცი პატიოსანი შრომი თუ შეიძენს ქონებას და დააგროვებს ღმერთმა მისცეს კაცო, მე არავის ჯიბეში არ ვიქეკები, რაც უფრო მეტი მილიონერი იქნება საქართველოში უფრო კარგი უნგონია ქვეყნისთვის, მაგრამ ამათ არ აქვთ პატრიოსანი გზით ეს ქონება შეძენილი და ამიტომ ქვეყანაში პირუკუ პროცესები მიდის, რაც უფრო მეტი მილიონერი ჩანს უფრო და უფრო დაკაბალებული და გაუბედურებული გამოდის ქართველი საზოგადოება. არადა პირიქით უნდა იყოს, ხო, ნორმალურ დემოკრატიულ სახელმწიფოში, სადაც არსებობს მართლა, არსებობს ანტიმონოპოლიური კანონი, სადაც არსებობს ღირსეული კონკურენცია, სადაც არსებობს სამართალი, იქ რაც მეტი მილიონერი იქნება საზოგადოება წინ მიდის და ესე იგი ქვეყანა მდიდრდება, ხო? აქ პირუკუ პროცესთან გვაქვს ჩვენ საქმე, არ ვიცი ვინ დაგწყევლ, ესე იგი რაც მეტი მილიონერები ჩნდებიან პოლიტიკურ ავანსცენაზე თუ ბიზნეს ავანსცენაზე, ქართველი ხალხის დამონების და დაყმევების პროცესი რაღაც გეომეტრიული პროგრესიით მიიწევს წინ. ამიტომ მე ასე ვფიქრობ, რომ აქ არის ერთი სქემა. ეხლა ესენი შიგნით აქვს ძალიან დიდი კონკურენცია, შიგნით აქვს ძალიან დიდი კონკურენცია, რა თვალსაზრისით კონკურენცია კი არა, უბრალოდ აქვს ზიზღი ერთმანეთის. ესენი ხო სიყვარულით არ არიან გაერთიანებული ერთმანეთის მიმართ. ეხლა სააკაშვილი ჩამოწერეს საბოლოო ჯამში, იციან რომ ეს არის ესე იგი აბსოლუტურად გაკოტრებული, არასერიოზული ოფიციალური ესე იგი გიჟი, რომელიც არის ნებისმიერ სიბინძურეზე წამსვლელი, არავითარი მომავალი მას არ გააჩნია, თუ ეხლა მართლა აქ ამერიკამ არ ჩამოსხა სპეცსამსახური თავისი კმილებამდე შეიარაღებული ვიღაცა ის ზღვის ლომები თუ ისა რა ქვია პლიაჟის კატები და
armuacuz, gata, tu iale bada, armui, oane, se seni, opice, heli suplevași, pi, da, bira, da, sve, sa, ca șuili, i si, a, ke seni, vera, pe suer, gage, tebe. Amitom, a, ce da, concurențiuli, varianti, ca is, zizgi sambavicari, ca is, cartuli, copiani, șuri sambavicari. Magram, am avut aris, valde bule bebici. Arsevos valde bule bebici. Kerzot, iz, bneli, zale, biroblebici, amat. Parveloben, romelici amat ucan tkanen, tkanan, romelici amat puls adzleben, romelici mere am puls ise ucan ibruleben, egreco de buli. Egreco de buli, atkate, tu uirat chiar avid adzles puls. Ai 8 milioane, rog zaunian, roas ucan ibruleben, am șuiți mainți. Da, amat rog, mat hoorebs, da, mobonem, adzleben, da, narcins, da. Hoda, amat ca amat ca n-au tavaleba, nu arion situația. Nu arion, e ca pirda pira, tavaleba mirebuli, pirda pira, tavaleba mirebuli, am zadeben, am Lazare Grigorianeps, am zadeben Molotovis cocktaileps, am zadeben Ube Durebas, da, mogmarțaut kide verthel, eu armin da arabis, poliția și țasula, da, miliția și țasula, zi, pa sunt megobrebo, mă grab. Ce dai ce retis, halki romlevi, țin catrep și ceansrom, Molotovis cocktail. Ei lipsam za demen. Chana nizbaușebik. Izbaușebik gaube durdebian. Kide gaaketebine ben ehla imas. Ehla astroline ben. Amito prevenciis tvis. An șoblebi daibaret, an midit, an gamoihmet, an ragatsa kenit. Ar vici ehla. Me rogor gasavlot ara. Me chemi sakme maqs da studentebs vasavli da. Tkven kho tkveni sakme gaqta, kho, nu ra vici ehla. Nu ar avea tocmai experiență. Da, tocmai astorat bzanet anu aș samzade benam Grigoria disepsua calbati gulis me baisrom astorat im instructorib ma im navigatorib ma vin sehla principii es tandemi chamu akaliba guaramias de meliasi astorat gatula cina sa arceno timaze rom am halxi heda ve nu rogot esteti componente iar imati tocmai es ședare bita halgazde biarian vidre is globalistebi da liberalebi romlebits 30 წლის განმავლობაში ტრიალებენ ქართულ პოლიტიკაში და ის მისია და ის მიზანი ვერ შეასრულეს რაც ჭირდება აქ ვაშინგტონს საქართველოში აღარ დავიწყებ იმის ჩამოთვლას ეს იქნება LGBT თუ ეს მათი პრინციპში ეს მსტოვართა ინსტიტუტის უფრო მეტად გააქტიურება ამიტომ არიან სწორედ ეს გვარამია და მელია შერჩეულები Da, garda amisa, ehla, nu sa kashvili gijia tu vinaris, nu gasagebia rum arisin mot kedelshi dremde motavsebuli, tumca i dres deda misma, muatsko esti konferencia iko pirda piri chartvit, Ukraina gistan, sakartvelos gza europisken proekti ak ragatsa da tkva rom, Giulia Lasaniam rom, misi shvili aris, misi archevani aris, misi shvilis archevani aris, kwa 5 ani da arts 4 ani sken, an 6 ani sken ar gadaikhreba. Am 4 anshi გულისხმება სწორედ ეს ტანდემი, რაც ახლა ჩამოყალიბდა. Და პრინციპში ითქვა და ნუ კვლევებიც იყო ჩატარებული, რომ ეს ნაცსექტა მომდევნო არჩევნებში მაინც აიღებს რაღაცა კონკრეტულ ციფრს დაწეს კი რა თავისი სეგმენტი, ასე ვთქვათ, ექნება მანდატების და დეპუტატების ეყოლებათ, შევლენ. Სხვა საკითხია, რამდენს მოახერხებენ და რამდენს შეიყვანენ ეს მათი მომყოლები. Tkvengan visesxeb am aspiteps, nu aspitebi arien, gasagebia, magram. Kho, aspitebi. Kho, qol shemtkhovashi jer gaurkvelia, magram. Tkven rogor fikrobt, kapton Nata. Ras moakherxeben isini? Dasavlets printsipshi chirdeba tavianti, tavianti miznebis generirebistvis soret asati khalkhi. Rom, ase vtkvat, erti dastoenit moakherxeben ai am tsvanetmiani, tskhveshi saqureebiani, bichebis da gogoebis gamoqras am Gen Z, tu ravi generation, tu ravi ras ezakhian. Giuli Alasania Mishas taoba uzoda. Kho. Tkven rogor fikrobt, mat ra resursi Mishas taoba. Mișa asta o băsă, e tot odiro, are pe șanse, are pe șanse, e tot odiro, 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 e tot Da, ეს დაპირება ალბათ რევანშით რომ მოვა მე რა უნდა ალბათ ეს რო აღასრულოს ეს კამპოტია მაგრამ მე თქვენს ის ხსდავლო ეს ის ნიკა გვარამია არ არის
Aracații, romelit, chanciura sa vii dadi de tot gamu gojgi me sharwal costume. Raz dai brike, mirti e guizode. Tot ca la cine gai zarde, meci cu ihavi demnili. Shen goni, am shen tchori bar maxos, salian cargat maxos. Tați canardi, dam șuidi, da nu ginda, tkveni tandemit melia guaramia, melia kuta grzeli este guaramia, cam hidveliati. Ragața, vitom nișa dai tiro same greloș. Same greloș sarien, sagad muazro nevida, tko e narda giceren. Same greloș și ico, soret, mhardam cerepsro agulianib tko e, magram, iskuira pe biro ico, gatrili, isit same greloș și ico. Iskavarjianicați, isit same greloș și ico, tko e rogor picro. Temurubiria. Temurubiria, same greloș, tko e goniat, isit same greloș, da, da, rogor picro. Esi sulieri kaleka, ho, Las roi lebda, ca ce vizi gaupate ure, bași da, oameni mi-au rabișuni, roi ce s-a mult hamda. Da, turme, roi nahavda, roi ținob da ima svințico, simarles gaumarjos, mi si dam soliara, ori n-am dat magram, roi arșe mi zliot, ugi da m-am calte, ragat sama sa via gratu, ragat sama sa alevini, din turme, roi mes mas unda ga e ketevin. Ai am garet sa rebiș ta omale, pe cat coin, rogor bedaut. Ta sunt ta și uriș, calbato, nata, didi bodi și gacoti inept, dedam, im colhma, calma, uarit cu am garet. Uarit, cu amie, geti șuile, aram ca și armiți, ovinariu. Ei, bata, nu, este mirile, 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 este E guarami, ara, hașe. Aha, o să vă lăsați acasă, o să rasușuiebi. Soane, rasușuiebi, aproape vreo gada buget. Risi imediga. Sorry, ai sori procentit, albat, albat, moschidvit. Aha, cu am să lăsați acasă, elia, pulitro, eren. Și am o gaza, am cu tine. Am arătat imediat tu, cact. Dar asta că vreți cu veni, sect antebi, e gărăut, cuat, e gătebiți cald. Plintus da, bă, asta că vreți. Tideba upas, tko e narakat pe urub hardam ceri, amas titeul tko e ni akciat natel copsa, tko e nhard minus kartuelebi, minus kartuelebi, kartuelebi șavilaka. Da ese vitkodi, ara naceps, ara mkuleleps, ara saakashulis, adeishulis, gvaramias, mim derbza, ce ce vașadze, rasat zgedzahten ekhar ehlac. Ara misar davitskhnia vihar. Aracațe, miram de nipartie unde ce am oagalimot, ras mirem, vera pers ver mirem, tkven, girci, ai girci, da, ghice, tkven, hars, ca gasaberi, eclesis, patrone, kibatono, da, etmane, cucari, tași, ai tkven, hardam, cerebi, arieneseni, sah, azrze, vințare, sori, sah, admozre, carturi, romeli, da, ghice, tkven, hars, ras vrzane, rat, tkven, rame, argi. Da, toveți, a carturi, osuis, rag, șuhi, mogui, coanet, aseti. Ragze bi da bugeta, astfel gada guacol, da gada ajise ce ne bicem. Gei paradepsiro, uarit hart, madlobat ramadul taurubas. Es ise me mașin vihavi im conservativul mozraobași, sadat Helmut Erebi agrota sorat ce ne mocala ke bis motchondro, es gei paradepsi sa cartoși arasodes arciatardes. Canonit ihoses gamartrebuli. Da ce ne vașgat sebi, amis gamotzi hajizian, isini albat. Sazgaur zihdia, ca să bistuiesc. Isini albot, gecnebot, ca să-mi tavi suplebeli, arapriz gamoro, da sa zid, da sa vidis motchonis gamu. Trebuie să sacar toși damu, gdebloba, democratia arare, si tu stai suplebarari, mașit kvendrosi, ot, koi, ca să suplele, bo, si scusim smele, bo. Dam taurebuliat kveni epoca, sruladun da da sruldes. Da čuen, conservativul partia, solidaroba, și dobri, zgazleti, mi spirobas, nacer da gasrule, psamodamot. Ai să-i gândim ce e bolos. Ca să gebiat, cu unii patosi, ca pe doamna ta, da ce cu ceva urit, sunt principi și achit, hoasa, ar da usua, ubrodot, rezume sau uit, și achit zliet, ar da usua. Ca pe doamna ta, mahse na prasice, bidam, mi-am indarul, kedimovi haruam, gmiri, ojahicina, și da.
იმ ბატონ ევგენი აფრასიძის ნათელი ხსოვნის წინაშე და ცხონებული ომეხ აფრასიძის რომელიც დახვრიტეს. ეს ბარამიძე გარეწარი ხალხო. ღირსების ამბავია, ბარამიძე მკვლელს, ბარამიძის მკვლელს რა უნდა პოლიტიკაში საერთოდ და 8000-იან პრემიებს როგორ უწევდით, ვიცესპიკერად როგორ დანიშნეთ საქართველოს პარლამენტში. Მე მინდა ჩემი ძმური და ქრისტეს მიერი სიყვარული დაუდასტურო ჩემს გოჩა აფრასიძეს. Ამირეკა წინა კვირას და ვერ მოვახერხე ჩემო ძმაო, ჩემო გოჩა ინტერვიუ ჩაწერა თქვენთან და აუცილებლად გავაკეთებ მე თქვენ პირობას, პირობა მოგეცით და აუცილებლად კაცი არის უკვე აპათიაშია ჩავარდნილი. ესე იგი ვერაფერი სამართალი ვერ ვიპოვებოდა, რა გავაკეთო მითხარი, ესე იგი სამართალი აღასრულეთ ხალხო. Samartali, agasrule, ეს baramite, ეს garecari, ეს seriuli, mkoleli, romeli, ესე იგი საცოდავ ჟვანიას, televizoris, cu cicate, bol, schan, ahmad, ahmad, arbeni, nevda, da, im საცოდავ Raul Usupov, smeri, am siaruși, persat, smeri, da, ukarges, da, koela peri, man, da, da, iz binzuri, scene, bik, ega, gigiani, sahši, ta, maga, namutsko, ta, ima, prasi, de, bis, ojahi, a, baramite, raunda, politica, ši, raunda, maga, televizii, certut, da. Როგორ შეიძლება მაკაცის ან ოჯახში შეშვება ან ბავშვებთან ან საზოგადოებაში ეს უნდა იყოს იზოლირებული დიდი ხნის განმავლობაში. Დიდი ხნის განმავლობაში და მიხედეთ ამ საქმეს. Მიხედეთ ამ საქმეს და დაამთავრეთ ეს ესე იგი უკანონობა და ეს აღვირახსნილობა ამ ქვეყანაში. Ეს არის ჩემი მოწოდება, რომ ბარამიძე და მისთანა სერიული მკვლელები არ შეიძლება იყვნენ პოლიტიკურ ავანსცენაზე. ბოგერიაც. ბოგერიაც რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. დანაშაულებია. და არა მარტო ეს ეკონომიკური დანაშაულია. ბატონ ივანიშვილი ბძანებდა იმის შესახებ 30 მილიონი აქვს შეჭმული და ახლა რა ვიცი ხო 30 მილიონს პატიოთ, მაშინ გამოდით და თქვით. Დიდი მადლობა, ჩვენ დრო სამწუხაროდ ამოიწურა. Მადლობა საინტერესო საუბრისთვის. Ჩვენი სტუმრები იყვნენ პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის პოლიტსაბჭოს წევრი ნატა არღვლიანი და საერთაშორისო ურთიერთობების დოქტორი პუბლიცისტი დიტო ჩუბინიძე. Ჩვენ შევხვდებით ხვალ, მადლობა. დიდი მადლობა, კარგად ბრძანდებოდით. Კარგად იყავით.